თუშეთის. საქართველოსამ ულამაზესი მხარის დრო მოვიდა. აი ამ წიგნს დააკვირდით. ეს გახლავთ გოტფრიდ მერცბახერის მიერ 1901 წელს ლაიფციგში დაბეჭდილი წიგნი კავკასიის თემაზე და ამ ვებერთელა წიგნში, რომელიც მხოლოდ მეორე ტომია, ამ წიგნს კიდევ პირველი ტომიც ახლავს, ვრცელი და საინტერესო ცნობებია საქართველოს შესახებ, განსაკუთრებით ხევსურეთის და თუშეთის თაობაზე და დღეს მინდა ერთი შესანიშნავი ფოტო გაჩვენოთ ამ გამოცემიდან. აი ისიც ომალო 1901 წელს ლაიფციგში დაბეჭდილი კავკასიის თემაზე მომზადებული წიგნიდან. როგორც გითხარით, წიგნში სხვა არაერთი საინტერესო ილუსტრაციაა კიდევ საქართველოს თემატიკაზე, თუმცა დანარჩენ ილუსტრაციებს სხვა დროს გაგაცნობთ.